დილა მშვიდობისა, რომ გაიღვიძე და დილა მშვიდობისა, რომ კარგად გრძნობ თავს, ჯანმრთელი ხარ? მინდა გითხრა, რომ ცხოვრებაში დაღმართი და აღმართი მარტო შენ არ გაქვს. მეც შენნაირად ვიტანჯები, ხან დაღმა მივდივარ, ხან აღმა. მაგრამ ამ დაღმა-აღმასვლაში ყოველთვის ნახავ ადამიანებს, ვინც ხელს მოგკიდებს, ჩაგჭიდებს. თუნდაც აი მე, შენ რო გელაპარაკები, შენ რომ მე პასუხობ, კომენტარს წერ, აზიარებ, ერთმანეთს ამით ჩვენ ველაპარაკებით. დღეს კომუნიკაციის ეს საშუალებაც გვაქვს. თუ პირადადაც დაგჭირდები, შეგიძლია დამირეკო, შემეხმიანო, პირადში მომწერო, დავილაპარაკოთ. ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები. შენთან ვიქნები. და მე იმედი მაქვს, რომ შენ ჩემთან იქნები. მიყვარხარ.